გასხოთემებით განაგზავნოთ გამოშვებას ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი საქართველოს პრემიერ-მინისტრ გიორგი კვერეკაშვილს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ულოცავს და ამერიკის შეერთებულ შტატებში პრემიერ-მინისტრის ვიზიტს ეხმაურება. დონალდ ტრამპი ხაზს უსვამს საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვაშინგტონში ვიზიტის ფარგლებში გამართულ მოლაპარაკებების შედეგებს და აღნიშნავს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია იმედის თვალით შეყურებს ორმხრივი თანამშრომლობის კიდევ უფრო გაღრმავებას. დონალდ ტრამპი ასევე მიიჩნევს, რომ საქართველო ჩამოყალიბდა დემოკრატიის ლიდერად, რომელსაც მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველყოფაში. ამერიკის შეერთებული შტატები მადლობას გიხდით ავღანეთში გაღებული წვლილისთვის, რომელსაც სამწუხაროდ მსხვერპლიც მოჰყოლია. ამერიკის შეერთებული შტატები უპირობოდ მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტს და მის ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისო აღიარებული საზღვრების ფარგლებში, ნათქვამია დონალდ ტრამპის მილოცვის წერილში. Წერილი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენი ქვეყანა საქართველო კვლავ, როგორც ამას ექსპერტები ამბობენ, ამერიკის შეერთებული შტატების საერთოდ დასავლეთის სტრატეგიულ რადარზეა, რომ ქვეყანა, ჩვენი ქვეყანა არის სახელმწიფო, რომელსაც გააქვს თავის შეაქვს გარკვეული წვლილი მსოფლიო უსაფრთხოების გამყარებაში და საქართველო განიხილება ერთ-ერთი ლიდერი, სწორედ ამაზე საუბრობს ბატონი ტრამპი, რეგიონში დემოკრატიისა და ინსტიტუციური დემოკრატიის კანონირების და სამართლიანობის აღდგენის მიმართულებით. წერილში ხაზგასმით აღნიშნული მხარდაჭერა, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატები, დღევანდელი მთავრობა, კონკრეტულად პრეზიდენტი ტრამპი უცხადებს ჩვენ ქვეყანას, მის ტერიტორიალურ მთლიანობას და აქ ასეთი ფრაზაა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მუდამ იქნება საქართველოს გვერდით, დაიცავს მის სუვერენიტეტს და დამოუკიდებლობას.